ინფორმაციას სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. ეს არის ახალი ექვსი სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. Გათავისუფლებიდან ერთი დღის მერე ერთ-ერთი მძევლის მამა სკანდალურ განცხადებას აკეთებს. ტატო ღოღოლაშვილის მამა იმედა ღოღოლაშვილი ამბობს, რომ მოხდა დატაცება ან დატაცების ინსცენირება. მისი თქმით, შეუძლებელია მშობლიური სოფლიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით მყოფ ახალგაზრდებს საკუთარი სახლისთვის ვერ მიეჭნოთ და გზა აბნეოდათ. გარდა ამისა, როგორც იმედა ღოღოლაშვილი აცხადებს, რომ ახალგაზრდების სახლიდან საშინაო ჩუსტებით წავიდნენ, უკან კი სხვა ფეხსაცმლით დაბრუნდნენ. ღოღოლაშვილის თქმით, მის შვილს იმ დღეს, რა დღესაც ახალგაზრდების სოფლიდან მოშორებით საქეიფო წავიდნენ. Sopelan 8 kilometris mandilshi. Da una dabrunebuli qona sakhshi. Pirada chemi shvili meore dges midida jarshi. Da am dges elodeboda mteli entuziazmit, imtro jashtas lono zalyan. Da. Iqom tlad khizeli. Tvetia daulevia imtro meore dges midida jarshi da. Rogor titkhilevia amboben etikatsi. Romelits matenta da iqom dzgoli. Misi informații, tu te-ai dat ulevia. Ai, tu te-ai dat ulevia. Iscenile bas, gulis, cum e masru. Ta sule bi pnen bas, bi se zapulu ta hasmit. Plus te-ai trut cu tine. Da, ugand, da, bunin, batin kevit. Comentarii, izmeti am colegi, da? Când picăm trom, arăvise armoutăția, an moitatese, an saertu dar arăvise armoutăția, de mașină, vescola feri, la scenariu, bravo. Ok. Caușirii dana, cuarom trebuie unde să arcașii arseus. Logica cuarseus, dăm logica în gaum, gaum nu, caușirii arseus, am colat peșoris. Ușin băușe bigan, tău își plus trei spiuel saate. Ce cu vinderu, ceai cu unde, napărul este un opile băși. Mochte budem ti, matan, dacă îți hoga sau vrebuda, rachte buda, am deal cu tăda brune bulan. Hello. Când am început să mergem, iar mizine viada, lucrăm cu jamia da. Odată, da, să bani viada, teli, să mergem. Tepși n-a hotel le viada, opliani. Dau să cîi mă ditru. Voi da băsuri că mă gândeam n-a xadi. Că gândeam dil da băsuri arăis. Arts cîi n-a xadi. Ეს იყო ვიდეო მასალა, რომელიც პალიტრატევიმ გაავრცელა პარალელურად ჩინელთან საქმეთა სამინისტრო გათავისუფლებული მძევლების ჩვენების ვიდეო ჩანაწერს ავრცელებს. როგორც ისინი ამბობენ, დამტაცებლები 15-ზე მეტი იყვნენ და დარცევის შემთხვევაში მოკვლით ემუქრებოდნენ ტყობიდან. გათავისუფლებულების განცხადებით დამტაცებლებს დიდ ძალის შეიარაღება ჰქონდათ. ბუნებაში ვიყავით საქეიფოდ, მეგობრები, უკარო ბურუნდებოდით, მოუყვებოდით მდინარის პირას, შეხვდა რამდენიმე ადამიანი ავტომატით შეიარაღებული წვერებში. Da, გითხრეს რომ ვიყავით მძევლები და უნდა წავსულიყავით მათთან ერთად. Მათთან ყოფნის დროს კაცრად გაგაფრთხილეს თუ გაქცევა შევეცდებოდით მოკლავდნენ. Იყო 15 ადამიანზე მეტი. Ჰქონდათ საკმაოდ ბევრი შეიარაღება. ავტომატები, სხვა იარაღები. Თელავში სამხარეო პოლიციის შენობაში ცოტა ხნის წინ დასრულდა საგანგებო ბრიფინგი. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადრილი შოთა ხიზანიშვილის ინფორმაციით დაღუპულთა შორის ორი სპეცრაზმელი და ერთი თავდაცვის სამინისტროს სპეცრაზმის სამხედრო ექიმია. დაჭრილია ხუთი სპეცრაზმელი. მისივე ცნობით ლიკვიდირებულია 11 დივერსანტი 6 ტი ალყაშია. მათი დაკავების ოპერაცია გრძელდება. საგანგებო ბრიფინგს იმედა დარსალია ესწრებოდა. ეს ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს იმედა საღამომშვიდობის დისმეთ. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოფიციალურად დაადასტურა, რომ ქართულ მხარეს ჰყავს დაჭრილებიც და დაღუპულებიც. საქართველო-რუსეთის საზღვართან დაღესტნის მონაკვეთზე სპეცოპერაციისას დაიღუპა შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცრაზმის ორი თანამშრომელი, სოლომონ წიგლაური და არჩილ ჩოხელი, ასევე თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ექიმი ვლადიმერ ხვედელიძე. დივერსანტების მხრიდან შეიარაღებული დაჯგუფების 11 წევრი ამ დროისთვის ლიკვიდირებული. Როგორც თქვენთვის ცნობილია, საქართველო-რუსეთის საზღვართან დაღესტნის მონაკვეთზე აღმოჩენილი იქნა დივერსანტთა შეიარაღებული დაჯგუფება. Მათ მიმართ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ დაწყებული იქნა დევნის ოპერაცია.
Diversantam hrida, napani lichnam zeolta ramudeni međugupi, androistis, hvalam zeoli, gantaus regulia uneblat. Sanțuharul spetsoperației smidnerul bizros, taigupa și negasapte sa ministros, ori spetsraz mistanul șomeli, taudatul sa ministros, irtitanul șomeli, spetsraz misechimi, holdacrilia, hutitanul șomeli. Diversa tam hrida, liquidarul lichna, tertimete și aerul daci cu pe viseuri, am jamat ecusi diversanti în copii balcași, spetsoperația zeldeva, matidaca obismisnit. Bolos minda daupul tău jachtă cerul și ne-a găsat câte sami strus atât nu s-a înțeles. Sakartvelo Rusetis azvortan, dar resnis monakvedze amtsutebshi mimdinareobs spetsoperatsia oficialuri informatsii chinagan sakpeta saministros tanamshromlebs alqashi qavt sheiaregebuli dajgupebis 6 tsevri. Didi madloba Telavidan perdaper etershi emeda darsalia saobrobda ekspertebi Dagestanis sazvartan mimdinare movlenebs afasaben. Eksperti Kavkasiis sakitkhebshi Mamukareshidze ar gamoritskhavs rom tsukhel Lapankhurshi chatarebuli spetsoperatsia shesadzloa seriozul saomar dapirisperebebshi gadaizertos. Areshidzis tkmit ar aris gamoritskhuli khelisuflobas spetsoperatsiis zust mizezebs malavdes. Sosotsist Areshuli ki atskhadebs rom Dagestanshi ametabze rtuli vitareba eksperti ar gamoritskhavs samkhedro dapirisperebasats. Situația da restanși ძალიან ძლივია ამ პროვოკაციის გარეშეც მიმართულება პროვოკაციისა გასაგრილია გათვლილია მრავალწლიან გამოცდილებაზე როგორც ქართული ისე რუსული მხარისა და ახლა მთავარია სამუდამოდ არ გადავიკიდოთ დაღესტანელები ჩვენი მეგობარიერი რომელსაც როგორც თავად აღწყდებენ არაფერი აქვს საერთო იმ პროცესთან რაც მიმდინარეობს ახლა კავკასიონის მისადგომებთან საზღვისპირა რეგიონები, პირველ რიგში სახელმწიფო ისე პირებითი საზღვისპირა რეგიონები არის განსაკუთრებულად საფრთხილო თემა, იმიტომ რომ რუსების მხრიდან უამრავი ჯარი დგას. უამრავი. Როგორც აფხაზეთში, ისე სამხრეთ ოსეთში, ისე საზღვარზე სულავენ ახლა. შატლში მაგალითად პირდაპირ არის ხა დგას გრადები საქართველოს მხარესკენ, ისე კი იღურება, მაგრამ ეს როგორც რუსული სამხედრო ასე იგი სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა აქვს ეს არის აი ამ კავკასიური სწავლების კონტექსში. Მოკლედ ძალიან რთულია, ესე იგი იმდენად ბურუსით არის ყველაფერი მომოწული, ჯერჯერობით თქმა რამის არ შემიძლია, ერთადერთი რა შემიძლია თქვა ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ არ მოხდეს რამე პროვოკაცია. Განსხვავებულად აფასებს ლაფანყურში მიმდინარე მოვლენებს პოლიტოლოგი ნიკოლოს ჩიტიძე, ის მიიჩნევს, რომ საქართველოში დესტაბილიზაციის გამოწვევა რუსეთის ინტერესებში შედის, აქედან გამომდინარე ის არ გამორიცხავს, რომ დაღესტნის ტერიტორიაზე მოქმედი 17-რაციანი უკანონო შეერაღებული ფორმირება საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთის შესაბამისი სამსახურების დავალებით გადმოვიდა. პოლიტოლოგი ფართომასშტაბიანი სამხედრო დაპირისპირების ალბათობას სკეპტიკურად უყურებს. შესაძლებელია, რომ სწორედ რუსეთმა ხელი შეუწყო ამ ბოევიკების გადმოსვლას საქართველოს ტერიტორიაზე, ანუ რუსეთის მიზანი დაღესტანში არის ერთი მხრივ თქვათ, ან ბოევიკების განადგურება, ან ყოველ შემთხვევაში მათ შესაბამისი ზეწოლის მოხდენა, რათა ისინი მათ დატოვონ დაღესტნის და შესაბამისად რუსეთის ფედერაციის ტერიტორია და თქვათ გადმოვიდნენ საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ იგივე თუნდაც აზერბაიჯანული ერთ-ერთი საინფორმაციო სააგენტო არჩელებს ინფორმაციას, რომ რუსეთ-საქართველოს სახელმწიფო საზღვრის დაღეტნის მონაკვეთთან სადღაც 2500-მდე რუსი სამხედრო არის მობილიზებული და 300-მდე ერთეული ჯავშან ტექნიკა არის მობილიზებული, მაინც ნაკლებად მოსალოდნელია, რომ მსგავსი მოვლენების ესე იგი შემდგომში კიდევ უფრო დაძაბვა მოხდეს. Ეთერში ახალი ექვსზე და კიდევ ერთხელ როგორია ლაფანყურის სპეცოპერაციისას დაჭრილების მდგომარეობა, სადარდებო ბრიფინგი გამართა ხუდუშაურის კლინიკაში ჯანმრთელობის დაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილის ინფორმაციით. ხუდუშაურის კლინიკაში 5 დაჭრილი მკურნალობს, დანარჩენები კი გადანაწილებული არიან თბილისის სხვადასხვა კლინიკებში. Operațiis ședegat cuti spețdanișmulnebis razmis tanamșromeli ari daćrili samțuharot sami ჩვენი მებრძოლი დაიღუპა და მე მინდა მიუსამძიმრო მათ ოჯახებს მათ თითეულ ჩვენთაგანისგან მთელი საზოგადოებისგან განსაკუთრებული დაფასება ეკუთვნით. რაც შეეხება
5 დაჭრილს ისინი სხვადასხვა კლინიკებშია გადაყვანილი და უტარდებათ შესაბამისი მკურნალობა. Აქ ხუდუშაურის კლინიკაში ერთი ჯარისკაცია მოთავსებული, რომელიც სიცოცხლის საფრთხე არ ეკუთვნება და მეტ პერსონალი თავად მოგახსენებთ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობას. ერთი ჯარისკაცი, რომელსაც შემოსვლის დროს აღენიშნებოდა ქვედა კიდურის, კერძოდ წვივის მიდამოს ღია ტრამული დაზიანება, გაუკეთა შესაბამისი გამოკვლევები და საჭირო გახდა მისი ოპერაციული მკურნალობა. ჩაუტარდა ოპერაცია. ამ მომენტისთვის მისი სიცოცხლის საფრთხე არ ემუქრება, იმყოფება ქირურგის, ტრავმატოლოგის შესაბამისად და ნეიროქირურგის კონსულტაციის და დაკვირვების ქვეშ. Და დღეს ამოვლენები, რატომ არ შეიძლება სამთავრობო პროგრამის სახელწოდება გამოყენებული იყოს როგორც პარტიის საარჩევნო სლოგანი. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული პროგრამა საქართველოს მთავრობის მიერ არის შექმნილი, მართველმა პოლიტიკურმა პარტიამ მთელი საარჩევნო კამპანია ზუსტად ამ ლოზუნგზე ააგო და საარჩევნო დარეგისტრირდა სახელით ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მეტი სარგებელი ხალხს. ნათქვამია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ორგანიზაცია მოუწოდებს მთავრობას და ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ყველა ღონე ეხმაროს, რათა ამომრჩეველმა შეძლოს მკაფიო გამიჯნა მთავრობის მოქმედებებსა და პარტიის მიერ ჩატარებულ საარჩევნო კამპანიას შორის. უნდა დაინტერესდნენ შესაბამისი ორგანოები იმისთვის, რომ ზუსტად განისაზღვროს სად არის აქ, სად არის უკანონო შემოწირულობა და სად არის ასევე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაც. იმიტომ რომ თუკი ჩვენ ვიფიქრებთ იმაზე, რომ ყველა იმ პიარ აქციის მომზადებაში და იგივე კლიპის მომზადებაში, რომელიც რეკლამას ახდენს მთავრობის პროგრამის, ამაში ადმინისტრაციული რესურსი არის ჩართული, აქ შემთხვევაში შესაძლებელი ასევე ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენებაზეც ვისაუბროთ. საზოგადოებრივ მაუწყებელზე პირველი დებატები პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს შორის 9 სექტემბერს დაიმართება. კანონის მიხედვით დებატებში მონაწილეობის უფლება აქვს 4 პარტიას: ნაციონალურ მოძრაობას, კოალიცია ქართულ ოცნებას, ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას და ლეიბორისტულ პარტიას. დებატებს ჟურნალისტი ეკა მიშველაძე წაიყვანს და ქრონომეტრაჟი დაახლოებით საათნახევარი იქნება. მისალმებისთვის ყოველ მონაწილეს 2 წუთი დაეთმობა, რის შემდეგაც, რადაც ამის წამყვანი თითოეულ რესპონდენტს 3 შეკითხვას დაუსვამს. საზოგადოებრივი მაუწყებლის ინფორმაციით დებატებისთვის კითხვების შერჩევა მოხდება მედიის წარმომადგენელთა მიერ გამოგზავნილი შეკითხვებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული სოციოლოგიური კვლევის მიხედვით მოსახლეობისთვის ყველაზე აქტუალურად მიჩნეული თემატიკის დათვალისწინებით. დებატებში საქართველოს საარჩევნო კოდექსის 51 მუხლის მეორე, მესამე, მეოთხე და მერვე პუნქტების საფუძველზე მონაწილეობის უფლება აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, კოალიცია ქართულ ოცნებას, ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას და ლეიბორისტულ პარტიას. 9 სექტემბერს დაგეგმილი პირველ დებატებზე საზოგადოებრივი მაუწყებელი იწვევს აღნიშნული პარტიების მიერ დასახელებულ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს. მეორე დებატები 18 სექტემბერს იგეგმება იმავე პოლიტიკური პარტიების საარჩევნო სიების პირველი ნომრების შორის. შესაბამისი ოფიციალური შეთხობილება პარტიებს დღესვე დაიგზავნებათ და ჩვენ ველოდებით პასუხს, მაგრამ დადასტურებულ, რა თქმა უნდა, პასუხს უკვე 4 სექტემბრამდე. დახლოჩენ კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით თელავში განვითარებულ მოვლენებს. საქართველოს რუსეთის საზღვარზე აყვანილი ყველა მძევალი უკვე გათავისუფლებულია. 3 გარდაცვლილი და 5 დაჭრილი. ამ შედეგი დასრულდა 19 საათის შემდეგ. ლაფანყურში მძევლების გათავისუფლების სპეცოპერაცია, ლიკვიდირებულია 11 დივერსანტი. მოვლენათა ეპიცენტრში ჩვენი რამდენიმე გადამღები ჯგუფი მუშაობს და ახლა ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ვთავთ გიორგი მანჯავიძეს. სწორედ მისთან შევიწყოთ რა ვითარება ამ წუთში რეგიონში. გიორგი, საღამომშვიდობის. სოფო, ამ წუთებში ლოპოტას ხეობაში დამატებითი ძალები არის შეყვანილი. ჩვენ თვალწინ გაიარამს უბუქი მანქანების საკმაოდ გრძელმა კოლონამ. ამას დამატებული რამდენიმე სასტრაფო დახმარების ბრიგადა ჩავიდა საკმაოდ დიდი სისტრაფით ხეობაში. ერთი მანქანა, ერთ-ერთი სათავო მანქანა ცოცხალი ძალით იყო სავსე, მეორე კი სავარაუდოდ ტყვია წამით იყო დატვირთული. ამ წუთებში სხვა არანაირი ინფორმაცია არ ვრცელდება. ჩვენ აქ ფაქტიურად საინფორმაციო აკუმში ვიმყოფებით. ერთადერთი რაც შეიძლება ითქვას, რომ ადგილზე არსებობს კრიზისების მართვის კოორდინირებული შტაბი, რომლის მეთაურიც გახლავთ პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი. ამ შტაბის შემადგენლობაში შედიან შინაგან საქმეთა სამინისტროს, თავდაცვისა და იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლები, რომელსაც გააჩნიათ კოორდინალურად მოქმედების ერთიანი გეგმა.
რაც შეეხება თავად გათავისუფლებულ ადამიანებს, ჩვენ ვეცადეთ მათი ოჯახის წევრებს გავსაუბრებოდით, რომლებიც თელავში იმყოფებოდნენ ამ ადამიანების სანახავად. ისინი სულ რამდენიმე წუთია ჩამოვიდნენ, უკან დაბრუნდნენ სოფელში და ამბობენ, რომ ისინი კარგად გრძნობენ გათავისუფლებულ მძევლები თავს, თუმცა ოჯახებში ჯეჯრობით ისინი არ დაუბრუნებიათ. ამდრომდე გათავისუფლებულები იმყოფებიან თელავში, მათ დაკითხვა ყველა მიმდინარეობს. აღსანიშნავია ის, რომ ოჯახის წევრები აცხადებენ ამ ადამიანების გატაცებას ეჭვქვეშ აყენებენ. მათ შორის ერთ-ერთი გატაცებულის მშობელი ამბობს იმასაც, რომ ეს ადამიანები არა სპეცოპერაციის შედეგად, არამედ მესაზღვრეებმა გამოიყვანეს მას შემდეგ, რაც თანასოფლებმა იპოვეს კვალი ამ გადმოსული სამხედრო ადამიანების. სხვა წუთებში სხვა მეტი ინფორმაცია არ გვაქვს. სხვა დანარჩენების მისახლეს უახლოეს სამშობლოში. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში თელავდან გიორგი მანჯავიძე საუბრობდა და მე კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ამ დროისთვის შინაგან საქმეთა სამინისტრო შეერაღებული ჯგუფის დევნის ოპერაციას განაგრძობს და მთლიანად ბლოკირებულია დაღესტნის საზღვართან ლოპოტას ხეობა. განაგრძობთ გამოშვებას. საქართველოს ეროვნული პლატფორმა სპეციალურ განცხადებას ავრცელებს წინა საარჩევნოდ საქართველოში შექმნილი მედია გარემოს შესახებ. განცხადებას მხარს უჭერს 60-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია. განცხადებაში აღნიშნულია, რომ მასთერისა და მასთოფერის პრინციპების ამოქმედება წინ გადადგმული ნაბიჯი იყო, რამდენადაც მოსახლეობის უფრო მეტ ნაწილს მიეცა მრავალფეროვანი ინფორმაციის მიღების საშუალება. თუმცა საზოგადოების ინტერესები საკმარისად არ არის დაკმაყოფილებული, რადგან მოსახლეობის დიდ ნაწილს, განსაკუთრებით კი რეგიონებში, კვლავ არ აქვს შესაძლებლობა მიიღოს განსხვავებული ინფორმაცია. ეროვნული პლატფორმა დარღვევებზე რეაგირებას საერთაშორისო ორგანიზაციებს თხოვს. ეროვნული პლატფორმა შეშფოთებულია ბოლო დროს ჟურნალისტების წინააღმდეგ გახშირებული ძალადობის ფაქტების გამო და ჩვენ მოვითხოვთ ხელისუფლებისაგან, რომ ეს ფაქტები იქნას სერიოზულად გამოძიებული, მიმართავთ ევროკავშირს, საერთაშორისო წარმომადგენლობებსა და საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ აღნიშნული საკითხები კვლავ განიხილონ პრიორიტეტულად საქართველოს ხელისუფლებასთან კომუნიკაციაში და ამით მხარი დაუჭირონ საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებისა და ამორჩევლების ინტერესებს. ეს არ არის მხოლოდ ერთი ან ორი არასამთავრობო ორგანიზაციის, არამედ ძალიან დიდი, ყველაზე დიდი არასამთავრობო ორგანიზაციების გაერთიანების სახელით გავრცელებული განცხადება არის. ჩვენ დღეს ყურადღებას ვამახვილებთ მედიის კუთხით არსებულ ძირითად პრობლემებზე. ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება, ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ უბრალოდ თავისუფალი მედიის გარეშე შეუძლებელია საუბარი რაღაც დემოკრატიულ ღირებულებებს. ამიტომაც ეს ყადაღები თეფშების, ეს პრობლემები მასკერისთან, ყველა ტელევიზიის ჩართვასთან, საკაბელოსთან, ეს ყველაფერი მიუთითებს ერთს, რომ მაინც და მაინც დიდი სურვილი ხელისუფლებას არ აქვს თავისუფალი მედია რომ ყავდეს ქვეყანაში. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებით 7 პუნქტიან მემორანდუმს ნაციონალური მოძრაობა შეუერთდა. მემორანდუმი, რომელიც ორი კვირის წინ გაფორმდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის, უწყებათაშორისი კომისიის და 7 არასამთავრობო ორგანიზაციის ინიციატივით შეიქმნა. ურთიერთგაგების მემორანდუმზე ხელისმომწერი მხარეები თანხმდებიან, რომ ადმინისტრაციული და სასამართლო წარმოების დროს სწორედ მემორანდუმში მითითებული განმარტებებით იხმძღვანელებენ. მართველი პარტიის გარდა მემორანდუმს ხელი მერაბ კოსტავას საზოგადოებამაც მოაწერა. დოკუმენტი ღიაა და მასზე ხელისმომწერა ნებისმიერ ორგანიზაციაში შეუძლია. ანუ ჩვენ მივესალმებით ამ ინიციატივას, რომელიც არის CSKO-ს, უწყებათაშორისი კომისიის და არასამთავრობო ორგანიზაციების, ჩვენ შევერთით ამას და ეს დავაფიქსირეთ ხელმოწერით, რაც არის მთავარი და მნიშვნელოვანი. კიდევ ერთხელ ჩვენ ამ რეფორმებს ვაგრძელებთ და ჩვენ ვართ მზად ნებისმიერ უწყებასთან, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან, მიუკერძო სადამკვირვებლო მისიასთან, მისიებთან ვითანამშრომლოთ და ნებისმიერ ხარვეზით ასეთი იქნება აღმოფხვრა. ქართული ოცნება ხელისუფლებას ეწოლაში ადანაშაულებს. კოალიციის დლდანი შტაბის წევრ მზიაშ უკანიყვება, რომ პოლიციის ფორმაში ჩაცმულმა პირმა, რომელიც გზაში დახვდა, სამშობლოს ღალატში დაადანაშაულა და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. შტაბის ხელმძღვანელი ნურზარ გაბუნიერი აცხადებს, რომ შტაბის წევრებზე ეწოლის ფაქტი პირველი არ არის. მისივე ინფორმაციით, პოლიციელი, რომელმაც უკანს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა, სოსო ჯაჭვიანის მოსახლეობასთან შეხვედრის კადრებში ამოიცნეს. წინ გადამეღობა პიროვნება, რომელსაც პოლიციის ტანსაცმელი ეცვა. მასთან ორი ახალგაზრდა ახლდა გადამეღობა გზაზე და არ მატარებდა. როცა ვიკითხე თუ რატომ შეჩადის ამას, მიპასუხა: იმიტომ რომ მოღალატის მაისური გაცვია. წამავლო მხრებში ხელი და მომისროლა. მასალაში გამოჩნდა ის ადამიანი, რომელიც ხშირად ესწრება ჩვენ შეხვედრებს, ერთ-ერთი ამათგანი,
აი მე წარმოგიდგენთ აქ აქვს სურათები პოლიციის ფორმით ქონდა ზეწოლის და შეხების ფაქტს ადგილი Irakli Alasania Samarduloshi წინასაარჩევნო კამპანიას განაგრძობს ის სოფლებში ჭიტასჭარსა და რუხში მოსახლეობაში ხვდა ალასანიამ სამომავლო გეგმებზე ისაუბრა და აღნიშნა რომ პრიორიტეტი სოფლის მეურნეობის განვითარება ხელმისაწვდომი ჯანდაცვის უზრუნველყოფა და ახალგაზრდებისთვის ხარისხიანი განათლება იქნება ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის განცხადებით ზურდედის განვითარებისა და ეკონომიკური გაძლიერებისთვის 100 მილიონიანი ინვესტიცია ჩაიდება ეს იმას ნიშნავს რომ სახლი კი არ იქნება გასუქი ესეც ძვირი როა ბენზინი ესეც საზოგადოება მიუხედავად იმისა რომ ამინდი გაფუჭებულია მაინც ხდება მათ უნდათ მოისმინონ ალტერნატივა რას თავაზობს ქართული ოცნება ჯერა ქართული ოცნების ზუგდიდი გახდება სამაგალითო რაიონი გახდება მიმზიდველი რაიონი აფხაზებისთვისაც მთელი საქართველოსთვის და ისტორიული ფუნქცია რომ გავაერთიანოთ ქვეყანას სწორედ ზუგდიდიდან დაიწყება მე ძალიან მადლობელი ვარ ამ ხალხის იმ გაგების და რას ფთავარია იმედის რომელიც გაჩნდა ქართულ და საზოგადოებაში და კონკრეტულად ზუგდიდის რაიონში ხობში ერთ-ერთ საარჩევნო უბანზე მდივნების არჩევის დროს ქართული ოცნების ვერცერთმა კანდიდატმა მხარდაჭერა ვერ მოიპოვა რამდენიმე უბანზე მდივნის თანამდებობის დასაკავებლად კოალიციის კანდიდატებმა და სხვა პარტიების წარმომადგენლებმა თანაბარი ხმები დააგროვეს თუმცა გამარჯვებულად მაინც ნაციონალური მოძრაობის და სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები გამოცხადდნენ ძირითადად უბნებში მდივნის პოსტის დასაკავებლად ქრისტიან დემოკრატების კანდიდატებმა გაიმარჯვეს და შეიძლება ყველა ერთად იგივე პარტიის წარმომადგენელი იქნეს არჩეული და არც ერთი სხვა მათგანი 38 უბანზე არ ყოფილიყო ქართული ოცნების მიერ წარდგენილი კანდიდატი მხარდაჭერილი. ეს ფაქტურად უკვე ჩანს, რომ ხელისუფლება არჩევნების გასაყალბებლად ემზადება. ნაციონალური მოძრაობა საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ შეთავაზებულ სატელევიზიო დებატებში მონაწილეობას თანხმდება, როგორც დღევანდელ ბრიფინგზე პარტიის პრესპიკერმა ჩიორა თართაქიშვილმა განაცხადა. ნაციონალური მოძრაობის სახელით პირველი არხის პირდაპირ ეთერში დებატებში მონაწილეობას მიიღებს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ვანო მერაბიშვილი და საპარლამენტო სიის პირველი ნომერი დავით ბაქრაძე. მართველი გუნდი მოუწოდებს ყველა პარტიას პასუხისმგებლობით მოიკიდონ საზოგადოებრივი მაუწყებლის შეთავაზებას, თით საზოგადოებრივ ინტერესს და მონაწილეობა მიიღოს სატელევიზიო დებატებში. შეხვდებით საზოგადოებრივი მაუწყებელი პარტიების პრემიერობის კანდიდატებს და საარჩევნო სიის პირველ ნომრებს დებატებში მონაწილეობას 9 სექტემბრიდან თავაზობს. პარლამენტის შემადგენლობაში და პარლამენტის საარჩევნო პროგრამის განსაზღვრელი არის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და მნიშვნელოვანი არის რომ სწორედ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებისაგან და ასევე სიის პირველი ნომრებისაგან მოქალაქეებს ქონდეთ ამომწურავი ინფორმაცია თუ როგორ გადაჭრიან ისინი მოქალაქეების წინაშე დღეს არსებულ პრობლემებს ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი საზარ სუბარი კოალიციის კუთვნილი შენობის იმ ნაწილში შევიდა, რომელიც მისივე განცხადებით ივანიშვილის პოლიტიკაში მოსვლისთანავე მათთვის უცნობმა პირებმა დაიკავეს. კოალიციის წევრების ინფორმაციით შენობაში იმყოფებოდნენ პირები, რომელთაც მათთვის თვალთვალი და ინფორმაციის შეგროვება ევალებოდათ. ეუთო საპარლამენტო ასამბლეის განცხადებების შემდეგ კი შენობის გარშემო ღობის მოხსნასთან ერთად უცნობმა პირებმა ადრილი ყველანაირი ტექნიკასთან რამდენიმე საათში დაცალეს და იქაურობა დატოვეს. ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებიც ხადია იყვნენ სპეცსამსახურიდან, იმიტომ რომ არანაირი ფირმა, არავითარი ხელშეკრულება აქვს, არანაირი ლეგიტიმური საფუძველი მათ აქ ყოფნის არ ჰქონდათ. რა დღესაც ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა განცხადება, რომ აპირებს პოლიტიკაში შემოსვლას და ხადი გახდა, რომ ეს იქნებოდა პარტიის ოფისი, იმავე დღეს ისინი შემოიჭრნენ და დაფუძნდნენ. მშვენიერი ადგილია იმის, რომ უსმინო ნახევარ შენობას მაინც. და როგორც კი ეუთოს დელეგაცია მეუთოს დელეგაციამ გააკეთა პირველი განცხადება ამის შესახებ ხელისუფლებასთან თქვეს იმ დღესვე ეს შენობა დაიცალა კოალიცია ქართული ოცნების ფოთისა და ჩხოროწყუს მაჟორიტარმა დეპუტატობის კანდიდატებმა ერთობლივი ბრიფინგი გამართეს მათ ფოთის ყოფილი მერის ვახტანგ ლემონჯავას მუშაობის პერიოდში საკუთრების ხელყოფის ფაქტებსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ავტოპარკის განახლებისთვის გადარიცხულ 1 მილიონ ლარზე ისაუბრეს ვახტანგ ლემონჯავა ამჟამად ნაციონალური მოძრაობის ჩხოროწყუს მაჟორიტარი კანდიდატია ბესელიას განცხადებით ავტოფარეხების მფლობელებს მისი შტაბის იურისტების სამართლებრივ დახმარებას დაუწევენ სამი ოჯახი მასთან ერთად ცხოვრობს ქართული ოცნების შტაბი იწყებს იმ 3000-ზე მეტი მოქალაქის უფლებების დაცვაზე მუშაობას, რომელთაც უკანონოდ ფოთის ყოფილმა მერმა დაუნგრია კერძო საკუთრებაში არსებული ქონება, გარაჟები და კომერციული ფართები და ჩვენ ვიწყებთ ამ ფაქტებზე სამართლებრივ რეაგირებას. ფოთი არის სწორედ ნათელი სამწუხაროდ მაგალითი იმისა, რომ ყველაფერი მისი ხელმძღვანელობის პერიოდში აქ სწორედ უკუსვლით იქნა
და ყველაფერი რეგრესისკენ იქნა მიმართული. კანონიერად მე მინდა ყველა ნახოს, კანონიერად ქონდა დამტკიცებული ავტოფარეხი, რომელიც მეკუთვნოდა პირადად მე ტატო გვილავას ქალაქ ფოჩში. 2011 წლის სექტემბერში მოვიდნენ არავითარი საბუთი არ წარმოუდგენიათ, არავითარი დოკუმენტაცია ისე დაანგრიეს. Ახალი მემარჯვენეები ქუთაისის ადგილობრივ ხელისუფლებას მიწისნაკვეთების დასაკუთრების პროცესში წინასაარჩევნო გარიგებებში ადანაშაულებენ. მემარჯვენეების მაჟორიტარობის კანდიდატის მამუკა ხვდელაძის განცხადებით, მოქალაქეებს მათ საკუთრებაში არსებული მიწისნაკვეთების დაკანონების დროს პრობლემები ექნებათ. მიუხედავად იმისა, რომ ამ საკითხს საკრებულოს დადგენილება არეგულირებს, მისივე განმარტებით მიწისნაკვეთის დაკანონების ღირებულება დაბალია, თუმცა ქუთაისის თვითმმართველობა ხშირ შემთხვევაში მოქალაქეებს აღნიშნულ დოკუმენტს უმალავს და პრობლემის მოგვარების სანაცვლოდ საარჩევნო ხმების მოზიდვას ცდილობს. მოსახლეობა სერიოზული პრობლემები აქვს თავიან საკუთრებაში, სარგებლობაში, უბრალოდ არსებული მიწის ნაკვეთების დაკანონებასთან დაკავშირებით. ანუ აქ და მინდა უთხრათ ჩემს თანაკალაკელებს, რომ არსებობს ასეთი კანონი, რომელსაც ხელისუფლება შეგნებულად ცდილობს, რომ არ გააგრძელოს საზოგადოებაში, იმიტომ რომ ამით შემდეგ მოქალაქეებისგან რაც უფრო არაინფორმირებულია მოქალაქე, ასეთ საკვანძო თემებზე უფრო მეტია იმისი ალბათობაც და შანსიც ხელისუფლებისგან, რომ გარიგება ხდეს ხმების თაობაზე. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ისნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლევან ვეფხოძე ვაზისუბნის მოსახლეობაში ხვდა და მათ პრობლემებს დაეცნო. ვეფხოძე მოსახლეობას პარტიის წინასაარჩევნო პროგრამა წარუდგინა და პარტიის პრიორიტეტებზე ისაუბრა. მისი განცხადებით ადგილობრივების ძირითად პრობლემა შიდერძების გაუმართაობა, დასაქმება და კომუნალურ გადასახადებზე დაწესებული მაღალი ტარიფები წარმოადგენს. შეძლებთ გამონაწილებელი კომპანიების გამოსხდოს, სწორედ იმისაც, რომ თუნდაც დღესვე დაიწიოს კონკრეტული ტარიფი და ტარიფის დაწევა ნიშნავს ჩვენი ოჯახებისთვის ნაკლებ გადასახადებს, ბიზნესისთვის ნაკლები, ასე ვთქვათ, თვითღირებულების დაწევას პროდუქციის და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას. Და ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის. 16 და 23 სექტემბერს ბათუმში საავტორო ფილმების მე-7 საერთაშორისო ფესტივალი გაიმართება. 2012 წლის კინოფესტივალზე წარმოდგენილი იქნება 40 სრულმეტრაჟიანი მხატვრული და დოკუმენტური ფილმი 22 ქვეყნიდან. ასევე 40 მოკლემეტრაჟიანი ფილმი მოწვეული იქნება სტუმრები ევროპიდან, ამერიკიდან, პოსტსაბჭოთა სივრციდან და აზიიდან. ცნობილი კინორეჟისორები ჩაატარებენ მასტერკლასებს კინემატოგრაფიაში შეტანილი წვლილისთვის. ყოველწლიური პრიზი გადაეცემა ელდარ შენდელაიას. ჩვენ ყავს სამი ჟიური, საერთაშორისო მხატვრულის ჟიური, რომელიც ხუთკაციანი და თავმჯდომარე იქნება წელ საპატიოსტუმრად ელდარ შენგელაიამ. დოკუმენტური ჟიური ასევე ხუთკაციანი, თავმჯდომარე იქნება ცნობილ პოლონეჟისორი რადოსლავ პივოვარსკი. და მოკლემეტრაჟიანი სექცია, სადაც თავმჯდომარე იქნება სიტევრა ალიევა, კინოტავრის პროგრამ დირექტორი. და გეგმილია ბევრი მასტერკლასი და მათ შორის ძალიან ცნობილი რეჟისორების, ელდარ შენგელაიას, ნური ბილგეჩეიდანის, ეჟი ხოფმანის და არა მხოლოდ. პლუს ამას ფესტივალი, როგორც წესი, ყოველწლიურად მართავს ინდუსტრიულ შეხვედრებს, რომელშიც მონაწილეობს სხვადასხვა ქვეყნის კინოპროდიუსერები. ამ დროისთვის სულ ეს იყო დღის მთავარი თემები. ნახეთ მთავარ გამოშვებაში 9:00-ზე, ზუსტად 7:00-ზე კი პირდაპირ ეთერში გავა გოგი ახალგაზრდის მატრიცა. ამით მაგებს დავებით. მადლობა, რომ მიყვეთ ნახვას.